Telekompania Maestro თვალთმართული რძით საქართველოში ათასობით სატელიტური ანტენა შემოიტანა, რომელიც უნდა დარიგებული იყო ქართული ოცნების სასარგებლოდ. Ამორჩევლის მოსყიდვის მიზნით ეს განცხადება მთავარმა პროკურატურამ გაავრცელა. Უწყებაში ამტკიცებენ, რომ მაესტროს თეფშები შეფასეთ გლობალ კონტაქტ კონსალტინგის მიერ უკვე აპრობირებული სქემით უნდა დარიგებულიყო. გამოძიების ინფორმაციით სატელიტური ანტენების რეალური მესაკუთრის დაფარვის მიზნით შეფასე ელიტა ბურჯი მზად იყო ანტენების ეტიკეტების ხელახლა დასამზადებლად და შესაძლებლად გადაეხადა რამდენიმე ასეული ათასი ამერიკული $1 რათა არ გამჟღავნებულიყო რეალური მესაკუთრის ელიტა ბურჯის გლობალ კონტაქტ კონსალტინგის შესახებ მონაცემები, თუმცა სქემის განხორციელება სრულად ვერ მოხერხდა და ტვირთის ნაწილი, რომელიც საბაჟო დოკუმენტების მიხედვით მაესტროს საკუთრება ეტიკეტების მიხედვით, ასე ისევ გლობალ კონტაქტ კონსალტინგს ეკუთვნის, ნათქვამია პროკურატურის განცხადებაში. გამოძიების მიერ მოპოვებული მტკიცებულებებით ცალსახად დადასტურებულია, რომ შეფასეს სტუდია მაესტროს მიერ საჯაროდ გაცხადებული პროექტი სატელიტური ანტენების უფასო დარიგების შესახებ სინამდვილეში თვალთმაქსობა და წარმოადგენს ამორჩეულთა მოსყიდვის იმ დანაშაულებრივი სქემის გაგრძელებას, რომელიც ორგანიზებული იყო კოალიცია ქართული ოცნების მიერ შეფასე გლობალ კონსალტინგის გამოყენებით.